ყოველი მოქმედების წინ დაუსვი საკუთარ თავს ერთი მარტივი კითხვა. აი ამას რო გავაკეთებ ახლა, ვიამაყებ თუ არა ჩემი თავით? თუ პასუხია, არც ვიამაყებ და არც ვინანებ, ესე იგი უეჭველი ინანებ. ესე იგი უეჭველი არ იამაყებ. ესე იგი ეს არ გჭირდება. საერთოდ არ გჭირდება, მოიშორე. ჩემი რჩევა გაითვალისწინე მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ გაქვს რაღაც მიზანი ცხოვრებაში და არ ხარ გაჩენილი მხოლოდ ჭამისთვის და გამრავლებისთვის. თუ მარტო ჭამისთვის და გამრავლებისთვის ხარ გაჩენილი, მაშინ ამ ვიდეოს საერთოდ რატომ უყურებ? ამიტომაც ყოველი მოქმედების წინ ერთი კითხვა. ვიამაყებ თუ არა საკუთარი თავით, როცა ამას გავაკეთებ? თუ პასუხია არ იამაყებ და არც ინანებ, უეჭველი ინანებ, ესე იგი არ იამაყებ. თუ შენი პასუხი უეჭველია, რომ იამაყებ, ამაზე მაგარი კაიფი არ არის. უეჭველი გააკეთე ისეთი მოქმედებები, რომლის შემდეგ იამაყებ საკუთარი თავით. ეს არის ერთადერთი გზა იმისთვის, რომ მოგიმატოს თვითრწმენა და თავდაჯერებულობა, რაც დღეს ადამიანების 90%-ს აკლია. იმიტომ რომ ადამიანების 90%-ს მათი მოქმედების შემდეგ აქვთ სინანულის შეგრძნება და არა სიამაყის. იმიტომ რომ არიან გატენილნი არასწორი ჩვევებით. კიდევ ერთხელ, ყოველი მოქმედების წინ ერთი კითხვა. იამაყებ თუ არა საკუთარი თავით, როცა ამას გააკეთებ? მიდი, იმოქმედე. სწორად.